სიმართლეა თუ არა ცნობები, რომლებიც ინტერნეტში პანდემიის ხელშეკრულების თაობაზე გავრცელდა. ევრო გადამოწმება. პანდემიის ხელშეკრულება ასე ქვია იმ მნიშვნელოვან შეთანხმებას, რომელზეც ახლახან შეთანხმდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის 190-ზე მეტი წევრი ქვეყანა. 2020 წლის ნოემბერში, როცა პანდემია ზვინვარებდა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წევრებმა პანდემიებთან სამომავლო ბრძოლის გეგმები დასახეს. შეთანხმება არ ატარებს სავალდებულო ხასიათს, სანამ ის ოფიციალურად არ დამტკიცდება, რაც სავარაუდოდ მომავალ თვეში უნდა მოხდეს. მაგრამ ინტერნეტში არ წყდება ხელშეკრულებასთან დაკავშირებული მცდარი და შეცდომაში შემყვანი ცნობები. ულტრამემარჯვენე ავსტრიული არხი ამტკიცებს, რომ ეს ხელშეკრულება მიგვიყვანს სავალდებულო ვაქცინაციამდე, ტესტირების რეჟიმამდე და იზოლაციის მოთხოვნამდე. ულტრაკონსერვატიული ჯგუფი აცხადებს, რომ ხელშეკრულების დამტკიცება იმას გამოიწვევს, რომ ჯანდაცვის პოლიტიკას უხელმძღვანელებენ პირები, რომლებიც არავის აურჩევია. საინტერესოა, რას ფიქრობენ ექსპერტები ამ განცხადებებთან დაკავშირებით. ისინი ახლა დარდობენ პანდემიის შესახებ შეთანხმებაზე, რომელიც ფორმდება წევრ სახელმწიფოებს და ჯანმოს შორის და არის ნებაყოფლობითი. პანდემიის შეთანხმების ამჟამინდელი ფორმულირება ეფუძნება წევრი სახელმწიფოების ჯანმოსთან ნებაყოფლობით თანამშრომლობას. ასევე არსებობს მცირე გაუგებრობა იმასთან დაკავშირებით, ვალდებული იქნებიან თუ არა მდიდარი ქვეყნები, რომ ღარიბი ქვეყნები ვაქცინებით უზრუნველყონ. პოტენციური ვალდებულება, რომ სახელმწიფოებს მიეწოდოს ვაქცინები, ეს ჯერ საბოლოოდ შეთანხმებული არ არის. არის სხვა საკითხებიც, მაგალითად უცნობია, თუ რამდენ ვაქცინასა თუ სამედიცინო პროდუქტს მიაწვდიან სახელმწიფოებს და კიდევ, უფასო იქნება ეს ყველაფერი, მოუწევთ ამისთვის რამის გადახდა თუ მოლაპარაკებადი იქნება ეს საკითხი. ეს ყველაფერი ჯერ არ არის დასუსტებული. უპირველესად უნდა ითქვას, რომ ჯერ არ არის შეთანხმებული ვაქცინების გაცემის პოტენციური ვალდებულება. თუმცა მეორე მხრივ ასევე გაუგებარია ვაქცინებისათვის. სხვა სამედიცინო პროდუქტების რა პროცენტული რაოდენობა უნდა გადაეცეს ჯანმოს. ხოლო მესამე საკითხია, იქნება თუ არა ეს უფასო, იქნება თუ არა ეს შეღავათიან ფასში, ან გაიმართება თუ არა ამაზე მოლაპარაკება მომავალში. ეს ყველაფერი ჯერ კიდევ ცოტა არ იყოს ბუნდოვანია. ასე რომ ინტერნეტში გავრცელებული ცნობები პანდემიის ხელშეკრულების თაობაზე სიმართლეს არ შეესაბამება. მიუხედავად ამისა, რომ ბევრი კვლავ კრიტიკულად უყურებს პანდემიის მართვაში რესურსების ჩადებას, ჯანდაცვის ექსპერტებისთვის მომავალი პანდემია მხოლოდ დროის საკითხია და არა ის საკითხი დაიწყება თუ არა საერთოდ კიდევ ერთი პანდემია. ევრო გადამოწმება.